მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ჩემი სახელია რეზო და დღეს მე ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა გადმოწეროთ GTA 5 და რომელზეც არ გადმოყვება არც ერთი ვირუსი. ბევრი იძახის, რომ არ თამაშებიდან რომ ვირუსი გადმოყვებაო GTA 5-ს. მართალია, GTA 5-ს გადმოყვება ვირუსი არ თამაშებიდან და მე გადმოვწერ სხვა საიტიდან. დავიწყოთ. პირველ რიგში უნდა შევიდეთ ბრაუზერში. ასე და შემდეგ უნდა გადავიდეთ აჭარა net.com-ზე. თამაშის ლინკი იქნება აღწერაში. და გადავდივართ ძიებაში. ძიებაში წერთ G T A 5. ავწერეთ G T A და ამ თამაშის ლინკს დავდებ. მე გადმოწერილი მაქვს ჩემ თვით კომპიუტერში, არც ერთი ვირუსი არ გადმოყოლია, კარგად ვთამაშობ და კაია. პროცესორი უნდა i5 პროცესორი, ოპერატიული მეხსიერება 4 გიგაბაიტი, GTX 650 1 გიგაბაიტს იკავებს და თავისუფალი ადგილი დისკზე 65 გიგაბაიტი. გადმოწერას დავაწვევით და გადმოეწერება. 8 საათი უნდა ამის გადმოწერას. თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, თუ არ მოგეწონათ დისლაიკი გაუკეთეთ. რაც მთავარია არ დაავიწყდეთ, გამოწერეთ არხი. და ჩემს მქონე იქნება დააკომენტაროთ. ნახვამდის.